უნგრეთის და საქართველოს პრემიერ-მინისტრების შეხვედრა უკვე ნახევარი საათია მიმდინარეობს. პირისპირ დისკუსიის შემდეგ აუდიენცია უკვე გაფართოებულ ფორმატში გაგრძელდება. განიხილება როგორც პოლიტიკური საკითხები, ასევე ეკონომიკური პროექტები. შეხვედრის დაწყებამდე კი დახვედრის ოფიციალური ცერემონია შედგა. შესრულდა ორივე ქვეყნის ჰიმნები. ვიქტორ ორბანი სამთავრობო დელეგაციასთან ერთად სტუმრობს თბილისს. სალომე ქოქიაშვილი ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. სალომე, გისმენთ. დიახ, როგორც ჩვენმა მაყურებელმა უკვე იცის, ვიქტორ ორბანი, უნგრეთის პრემიერ-მინისტრი, გუშინ საღამოს ესტუმრა საქართველოს მეუღლესთან, ანიკო ლევაისთან ერთად და გუშინ საღამოსვე მას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და მისმა მეუღლემ უმასპინძლეს სადელზე უკვე დღეს კი გაიმართა ოფიციალური დახვედრის ცერემონიალი მთავრობის კანცელარიის ეზოში, სადაც შესრულდა უნგრეთისა და საქართველოს ეროვნული ჰიმნები. ამ წუთებში უკვე მიმდინარეობს პრემიერ-მინისტრების პირისპირ შეხვედრა და რა თქმა უნდა განსახილველ საკითხთა ჩამონათვალი არის საკმაოდ ფართო, რაც პირველ რიგში რა თქმა უნდა მოიცავს საქართველოსა და უნგრეთს შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების კიდევ უფრო გაღრმავებას და რა თქმა უნდა თანამშრომლობას პოლიტიკური მიმართულებით. რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი თემა არის საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი, ვინაიდან ჩვენი ქვეყანა ახლა უკვე დეკემბრის ბოლოს, დეკემბრის 3-ზე ევროკავშირისა ელოდება ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების პოლიტიკურ გადაწყვეტილებას კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. აქვე უნდა ვთქვათ ისიც, რომ ვიქტორ ორბანი არის ევროკავშირის წევრი იმ ქვეყნის ლიდერი, რომელიც ბოლო პერიოდში ღიად საჯარო საუბრებში და ინტერვიუებში ყოველთვის ამბობს, რომ გასულ წელს უსამართლო იყო მიღებული გადაწყვეტილება, რომ საქართველოს მიენიჭა მხოლოდ ევროპული პერსპექტივა და მასთან ერთად არ მიენიჭა კანდიდატის სტატუსი, ამიტომ ვიქტორ ორბანმა გამოთქვა იმის იმედი არაერთხელ, რომ ეს შეცდომა განუსწორებული იქნება მიმდინარე წლის ბოლოს. მე ვარ თქვენი ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მინიჭების ერთ-ერთი ყველაზე თავდადებული მხარდამჭერი, ეს სიტყვები რა თქმა უნდა ეკუთვნის უნგრეთის პრემიერ-მინისტრს, რომელიც მან გააჟღერა რამოდენიმე დღის წინ გრანადაში ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტზე. ახლა უკვე ვიქტორ ორბანი იმყოფება საქართველოში და როგორც მან რამოდენიმე დღის წინ ასევე რა თქმა უნდა პირობა მოგცა, არის მან ისაუბრა იმის შესახებ, რომ იგი ძალიან აქტიურად გააგრძელებს საქართველოს მხარდაჭერას მისი ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ერთი მხრივ ეს ვიზიტი არის ძალიან ძლიერი გზავნილი ჩვენი ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით უნგრეთის ძლიერი მხარდაჭერის და მეორე მხრივ რა თქმა უნდა სამთავრობოთა შორისო შეხვედრა, რომელიც მინისტრების ასე ვთქვათ მონაწილეობით გაიმართება, გააძლიერებს ორ შესაბამის კოლეგა უწყებებს შორის თანამშრომლობას და ახალ იმპულსს მოიტანს სამთავრობო თანამშრომლობის მიმართულებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია უნგრეთის მხარდაჭერა, როდესაც საკითხი ეხება ჩვენი ქვეყნის ევროპულ ინტეგრაციას და უნგრეთი ყოველთვის იყო, არის და აუცილებლად იქნება მომავალში ჩვენი მხარდამჭერი ამ მიმართულებით. ერთია რომ ჩვენ ორმხრივ ფორმატში მუშაობთ ძალიან აქტიურად ევროკავშირთან, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურ თანამშრომლობას და მობილიზებას ჩვენი მეგობრების და პარტნიორების იმ მიმართულებით, რომ ინდივიდუალურად საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება არის ჩვენთვის სტატუსის მონიჭების ინდივიდუალურად კონკრეტული ქვეყნის ერთი ხმა და ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ორმხრივი ფორმატებში შესაბამისი წევრი ქვეყნების ასე ვთქვათ მობილიზება ამ მიმართულებით და უნგრეთი არის ძალიან კარგი მაგალითი, კარგი გზავნილი დღეს რომ საქართველოში ჩამოგზავნდა პრემიერ-მინისტრი თავისი სამთავრობო დელეგაციით და ეს დარწმუნებული ვარ ძალიან ახალ მნიშვნელოვან იმპულსს მოიტანს ჩვენი ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით. ვიქტორ ორბანი საქართველოში იმყოფება მთავრობის წარმომადგენლებთან ერთად, მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად და ამავდროულად ამავე ვიზიტის ფარგლებში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, უნდა გაიმართოს საქართველო-უნგრეთის სამთავრობო შორისი კომისიის ხდომა, რომლის ფორმატშიც ასევე რა თქმა უნდა გაფორმდება ორმხრივი მემორანდუმები, მათ შორის როგორც ცნობილი არის ორ ცალკეულ სამინისტროს შორის უფრო მჭიდრო და ახლო თანამშრომლობების შესახებ. რა თქმა უნდა, ეს ვიზიტიც იქნება ფოკუსირებული ეკონომიკურ სავაჭრო ურთიერთობებზე, განსაკუთრებით რა თქმა უნდა იმ ჭრილში, რაც გულისხმობს შუადერეფნის პოტენციალს და ძალიან მნიშვნელოვან ერთობლივ პროექტს, რომლის ხელმომწერებიც არიან საქართველო და უნგრეთი, აზერბაიჯანთან და რუმინეთთან ერთად. ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა გულისხმობს შავი ზღვის კაბელის პროექტს, რომლის მშენებლობასაც გაყვანასაც საბოლოო ჯამში დასჭირდება 3-4 წელი, თუმცა რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულ ენერგოპერსპექტივებს ქმნის და რა თქმა უნდა საქართველოს ახალ მსოფლიო ენერგორუკაზე განსხვავებულ და გამოკვეთილ როლს ანიჭებს. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ მაშინ
როდესაც ვიქტორ ორბანი საუბრობს ხოლმე საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე, მან მაგალითად ბოლო კომენტარისასაც დასძინა ის, რომ ახლა საქართველო არის ის ქვეყანა, რომელიც ძალიან სჭირდება ევროკავშირს. აქვე თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ თავად ევროკავშირის ლიდერებიც ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურად საუბრობენ გაფართოებაზე და ამბობენ, რომ გაფართოება ახლა სჭირდებათ არა მხოლოდ იმ ქვეყნებს, რომლებიც მიისწრაფვიან ევროკავშირისკენ, არამედ გაფართოება სჭირდება თავად ევროკავშირსაც. უნდა ვიგულისხმოთ ალბათ ისიც, რომ შუა დერეფნის ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო ეკონომიკური და ენერგოპოტენციალი და ამატებით ასე ვთქვათ, ერთგვარ არგუმენტს აძლევს და დამატებით მომხიბლელობას ძენს ჩვენს ქვეყანას. მე შეგახსენებთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი საქართველოსა და უნგრეთის პირველი პირების ხელმოწერით, ასევე აზერბაიჯანისა და რუმინეთის პირველი პირების ხელმოწერით შავი ზღვის კაბელის გაყვანის თაობაზე გაფორმდა გასული წლის 17 დეკემბერს და ეს არის პროექტი, რომლის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დაფინანსებელიც არის სწორედ ევროკავშირი და რომელიც უზრუნველყოფს აზერბაიჯანის ტერიტორიიდან საქართველოს გავლით ევროკავშირში ელექტროენერგიის ტრანსპორტირებას. უნგრეთი არის ერთ-ერთი მონაწილე იმ შეთანხმების რუმინეთთან და აზერბაიჯანთან ერთად, რომელიც გულისხმობს შავი ზღვის ელექტროენერგიის კაბელის მშენებლობის პროექტის, რომელიც ასე ვთქვათ ძალიან ღირებულ წვლილს შეიტანს ევროპისთვის ენერგოდივერსიფიცირების მიმართულებით და ჩვენ ყველა ძალიან აქტიურად ვართ ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში და სწორედ ეს ვიზიტის აძლიერებს და ამყარებს იმას, რომ ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ თანამშრომლობას. უნგრეთი ძლიერი ნაწილია ამ პროცესის, როგორც რუმინეთი და ჩვენი რეგიონიდან ჩვენ და აზერბაიჯანი ამ თანამშრომლობას ვაგრძელებთ და დარწმუნებული ვართ, რომ კონკრეტული ნაბიჯები უკვე იქნება გამოჩნდება და ჩვენი მოსახლეობა დაინახავს, რომ ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ ამ მიმართულებით. წელს ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოსა და უნგრეთის პირველი პირები ხვდებიან ერთმანეთს. ახლა ვიქტორ ორბანი იმყოფება საქართველოში, მანამდე შეხვედრა რა თქმა უნდა გაიმართა უნგრეთში, მაშინ როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი სტუმრობდა უნგრეთს, მათ შორის ორი ქვეყნის პირველი პირი ერთმანეთს შეხვდა არაერთი საერთაშორისო სამიტისა თუ ფორუმის ფარგლებშიც. ვიქტორ ორბანი საქართველოში, როგორც გვეკითხარით, გუშინ ჩამოვიდა, დღეს მიმდინარეობს პირისპირ შეხვედრა, დაგეგმილი არის ასევე შეხვედრა სამთავრობო შორისი კომისიის ფორმატშიც ერთობლივ განცხადებებს ირაკლი ღარიბაშვილისა და ვიქტორ ორბანისას ჩვენ უკვე ხვალ უნდა დავალოდოთ. მადლობა სალომე დეტალური ინფორმაციისთვის. სალომე ქოქიაშვილი იყო პირდაპირ